Სასხების განულების ვებგვერდი ვალიჯი ჩაისთოვებს, საიძე მომხმარებლებს შეუძლიათ პირადი ნომრისა და დაბადების თარიღის მითითებით შეამოწმონ ეხებათ თუ არა მათ დავალიანებების განულების ერთჯერადი აქცია. თუმცა გუშინ საღამოს განმავლობაში საიტი შეფერხებებით მუშაობდა და მოქალაქეების უმეტესობა სისტემაში ვერ შედიოდა. ფინანსთა სამინისტროში განმარტეს, რომ შეფერხებები ვებგვერდის გადატვირთულ მუშაობას უკავშირდებოდა. ამ დროისთვის ვალიჯის პლატფორმაზე საფინანსო დაწესებულებების ჩამონათვალში 6 ბანკი მითითებული. სხვა საფინანსო ორგანიზაციების მონაცემები მას შემდეგ დაემატება, რაც ბაზები დაზუსტდება. შეგახსენებთ, სესხების განულება ერთჯერადი პროგრამაა, რომლის ფარგლებშიც ფონდი ქართულ საფინანსო ორგანიზაციებისგან ფიზიკური პირების 2000 ლარამდე ძირის მქონე ვადაგადაცილებულ სესხებს გამოისყიდის. როგორც ცნობილია, აღნიშნული ვალდებულებების მთლიანი მოცულობა 1,000,000,000 ლარია და პროგრამა 600,000-ზე მეტ ადამიანს შეეხება. პროექტში მონაწილე სესხების რაოდენობა აჭარბებს 1,200,000-ს, დაახლოებით 1,300,000-ამდე სესხს ეხება, ხოლო ინდივიდუალურ პიროვნებას ეს არის 600,000-ზე მეტი. იქ ატვირთული არის საბანკო დაწესებულებების, ეს თქვა, ძირითადი ნაწილი 90% სესხებისა და ყოველ, ეს თქვა, დღიურად იქ დაემატება ის და საფინანსო ინსტიტუტები, რომლების ბაზების დაზუსტებაც მოხდება. დადებითი მხარე ამის შესაძლოა იყოს ის გარემოება, რომ რაღაცა ნაწილმა მოსახლეობის, რომელსაც გაუნუდა სესხი, შეძლოს ახალი სესხის აღება, რაც ერთმნიშვნელოვნად შეიძლება პოზიტიურად შეფასდეს. შეიქმნა შეიძლება მოლოდინი, რომ ყოველ წელს ან პირობითად 2 წელიწადში ერთხელ მთავრობა კერძო ინვესტორთან ერთად მოახდენს ვალის მოქალაქისთვის გასტუმრებას. და ამეთი თვალსაჩინოებისთვის ახლა ნახოთ, როგორ მუშაობს ეს საიტი ვალიჯი. აქ შეხვალთ, საიტი გამართულია, უნდა შეიყვანოთ პირადი მონაცემები და დაბადების დღე, თვე, წელი და აქვე, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ამ ეტაპზე ატვირთულია რამდენიმე საფინანსო ორგანიზაციიდან შეძენილი სესხები, კრედიტები. ეს გახლავთ საქართველოს ბანკი, TBC ბანკი, Liberty ბანკი, Silk Road ბანკი, ხალიკ ბანკი საქართველო, Ish ბანკი საქართველო და აქვე წერია, რომ უახლოეს პერიოდში დაემატება სხვა საფინანსო ორგანიზაციები, რადგან მიმდინარეობს ბაზების დაზუსტების პროცედურები, თუმცა თქვენ შეგიძლიათ უკვე შეხვიდეთ და შეამოწმოთ თქვენი მონაცემები რამდენად მოექცა ამ ვალების ჩამოწერის პროგრამაში. და ვაგრძელებთ.